ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ჩემს ქალაქში, ჩემს ხალხთან, იმ ატმოსფეროში, სადაც ჩემი ქართველები, ჩემი ბათუმელები არიან, ძალიან მაღალი დონის ქომაგობა იქნება, რაც ეს გამამხნევებელი არის ჩემთვის. და მათ აუცილებლად მივაწოდებ იმ შოუს და იმ ემოციებს, რისთვისაც მოვლენ ისინი. გერმანული ორგანიზაციისგან შანსის მიღება ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემს მიზნების მისაღებად მეხმარება. მე ვიქნები პირველი ქართველი, ვინც ყველა ქართული ორგანიზაციის ქამრის მფლობელი გახდება. ეს ქამარი იქნება ხიდი ჩემ IFC-დან UFC-მდე, ხო და ამ ხიდს გამოვიყენებ მაქსიმალურად. და რაც მთავარი არის, ვფიქრობ, რომ ჩემს ქალაქში, ჩემს ქვეყანაში და ჩემს ზონაში მე ვარ ჩემპიონი. მეტოქეს რაც შეეხება არის გამოცდილი სტრაიკერი და მეც მასთან დგომში ვაპირებ ბრძოლას, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ მე ყოველთვის ხელში მიჭირავს ჯოკერი, რაც არის ჭიდაობა, კარდიო, გამძლეობა და ამას ნებისმიერ შემთხვევაში სათადარიგოდ გამოვიყენებ. ამ ბრძოლის შემდეგ იბადება ძალიან სერიოზული არგუმენტები იმის, რომ მე გადავიდე UFC-ში. ეს უკვე სერიოზული არგუმენტებია, რა თქმა უნდა, ჩემთვის ბევრს ნიშნავს ეს და ამისთვის გავაკეთებ მაქსიმალურს.